თქვენ დაბრუნდა საინფორმაციო უკან მოვიტოვეთ და საინტერესოა უთმობთ თუ არა ფეხით მოსიარული ადამიანებს გზას ზებრა გადასასვლელებზე ეს რომ გავიგოთ უნდა დარეკოთ 2:52:42-ზე და გაგვიზიაროთ თქვენი გამოცდილება იმიტომ რომ მცხოლები ესე იგი ფიქრობენ რომ ფეხით მოსიარულეები არ ყოფენ გზებს და ერიქით ფეხით მოსიარულეები აბრალებენ მცხოლებს და მოკლედ შენ როგორ იქცევა ხოლმე როცა ფეხით მოსიარულე ხარ და როცა მცხოლი ხარ აბა გაგვიზიარე გამოცდილება როცა ფეხით მოსიარულე ვარ ვცდილობ მაქსიმალურად რომ ვისარგებო იმ გადასასვლელებით იგივე ზებრათი და ვცდილობ რომ მცხოლებს არ შეუქმნა პრობლემა თუმცა ეს დიდ რისკთან არის ხშირად დაკავშირებული იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მე ვიცავდი წესებს თუმცა მცხოლი ამ შემთხვევაში არ ყოფდა მაგრამ ისეთი შემთხვევა ყოფილა როდესაც მე თვითონ ვარ მცხოლი ფეხით მოსიარულეც ხშირად არ ყოფს ხოლმე წესებს და გვაგდებს სარისკო სიტუაციაში და რთულვითარებაში და ამას ნამდვილად შეიძლება დაიკავოს გადახვევები ნამდვილად მეც რამდენჯერმე საავარიო სიტუაცია შემქმნია იმიტომ რომ ფეხით მოსიარულეები არ ყოფდნენ თუმცა ყოველთვის ვცდილობ რომ რა თქმა უნდა გზა დაუთმო სალაპარაკო ძალიან ბევრია იაქტიურად ჩაგვერთეთ და უნდა წარმოადგინოთ ჩვენი ძალიან პოზიტიური და არაჩვეულებრივი სტუმრები ბატონი მეულუდ მელაძე ჩვენი გადაცემის ხშირი სტუმარი ერთგული საავტომობილო სპორტის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ქალბატონი თინათი რევაზიშვილი რომელიც კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის კომპანიას წარმოადგენს და არასამთავრობო ორგანიზაცია იარე ფეხით ასე თქვა დამფუძნებელი და სულისჩამდგმელი ხელმძღვანელი ქალბატონი ელენე მარგველაშვილი და დავიწყოთ პირდაპირ ელენეთი არაჩვეულებრივი ღონისძიება ჩატარდა წინა კვირას. კი, რამდენიმე დღეს წინ, ნამდვილად ეს თი მასშტაბური იყო, თან რამდენიმე ქალაქში ჩატარდა ეს მსვლელობა და მიზანი რა იყო? საუბარი არის ავტოსაგზაო შემთხვევის დროს დაღუპულთა და დაშავებულთა ხსოვნის დღეზე. და ელენე გვიამბობს რა მოხდებოდა, როგორი გეგმებოდა და როგორი შედეგი გამოიღო ამ ყველაფერმა. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველად ორ თქვენთან ერთად და ძალიან მნიშვნელოვან თემას დაუთმეთ ნამდვილად რა. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ალბათ საგზაო საფრთხეებაზე, ქვეითა უფლებებზე და ზოგადად ადამიანებზე მორგებულ ქალაქებზე, როგორი არის ეს ტენდენცია, რომელსკენაც მიულტვის ასე ვთქვათ განვითარებული მსოფლიო და კარგი ქალაქები, რასაც ჩვენ ვეძახით კარგ ქალაქებს. რაც შეეხება თვითონ ამ დღეს, ხო ეს ასე ვთქვათ არის კონკრეტულად აი მხოლოდ აი ერთი საერთაშორისო დღის აღსანიშნავი დღე, ჩვენ კონკრეტული მოთხოვნები გვქონდა ამ დღეს და ეს იყო ქვეითთა საყოველთაო მსვლელობა, ასე დავარქვით ამ ღონისძიებას, პარლამენტის წინ ჩვენ შევიკრიბეთ სამი ძირითადი ლოზუნგით და შეძახილით, ჩვენ მოვთხოვდით პარლამენტს რომ მიიღო ახალი საგზაო საფრთხეების კანონისში ცვლილებათა პაკეტი, რომელიც მოიცავს ისეთ მნიშვნელოვან კომპონენტებს, როგორიც არის ასკულიანი სისტემა, უკონტაქტო პატრულირება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად შეამცირებს ავტოსაგზაო შემთხვევებს ქალაქებში და საქართველოს გზებზე. ჩვენი მეორე მოთხოვნა იყო მიმართული შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ, რომ გაამკაცროს ახსრულება, იმიტომ რომ ახსრულება პირდაპირ კავშირში არის ცნობიერებასთან და რაზეც თქვენ საუბრობდით გადაცემის დასაწყისში, ხო, ერთი არის ჩვენი მოქალაქეობრივი კულტურა, მოქალაქეობრივი ცნობიერება, მაგრამ შემდეგი მეორე არის, რამდენად გვიცავს ჩვენ კანონი აი ესეთი შემთხვევებისგან და რამდენად ხდება ამ კანონის ახსრულება. და მესამე იყო შეძახილი, ასე ვთქვათ, დაიცავი კანონი უკვე ერთმანეთისადმი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ რაზეც ჩვენ საუბრობდით, ხო, ხშირად მესმის, რომ აი აცალკევებენ ძღოლებს და ქვეითებს, როგორც საგზაო ტრანსპორტის სხვადასხვა მონაწილეებს. ხო, კი, ნამდვილად ზოგიერთი ადამიანი გარკვეულ პერიოდში მეტად მოიხმარს მანქანას, მაგრამ როდესაც ჩვენ ჩამოვდივართ მანქანიდან, გვინდა ჩვენი სახლიდან არ ვიცი ახლომდებარე პარკში თუ დარჩა ასეთები გავესეირნოთ ბავშვი, ყველანი ჩვენ ასე თუ ისე მაინც დღის რაღაც მონაკვეთში ვართ ქვეითები. მსოფლიო ტენდენცია არის ასეთი, რომ ადამიანები იგეგმება, ქალაქები იგეგმება ადამიანური მასშტაბის გათვალისწინებით, ისინი იმართება ადამიანებზე მორგებით და შესაბამისი არის კანონებით და აღსრულებას. ჩვენ მოვითხოვთ, რომ თბილისით და ისევე როგორც სხვა საქართველოს ქალაქები, ქუთაისი და ბათუმით შემოუერთდა ამ აქციას, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და სასიხარულო არის, გახდეს მეტად ადამიანებზე მორგებული, ადამიანის უსაფრთხოებაზე მორგებული. ეს მოიცავს ისეთ მაჩვენებლებსაც, რომელიც არის მაგალითად ჰაერის დაბინძურების მიხედვით, ჩვენ ვართ დღეს ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა, რაც ძალიან სამწუხარო არის, ფაქტობრივად ხრება საზოგადოებრივი სივრცეები, პარკები ვახსენეთ, ტროტუარი გაუვალი ხდება ფეხით მოსიარულეებისთვის. აი ამ ყველაფერზე მიმართული იყო ეს აქცია და მსვლელობა, რომ ერთმანეთისთვის გაგვეგებინა და რამდენად მნიშვნელოვანი არის ქალაქი იყოს სიცოცხლე ცავზე და ადამიანებისთვის. მე უკარგი გაიღიმე და გაატარე. აი სურზე გაწერია. ხშირად, ანუ ხშირ შემთხვევაში ალბათ ატარებ. როდესაც ცხოვრი ხარ. მე არ ვიტყოდი ხშირ შემთხვევაში, მე ყველა შემთხვევაში ესე ვიტყოდი და სწორედ აქეთ მინდა რომ წავიდეს ყველა. ძალიან კარგად იყო ჩამოყალიბებული პრინციპში ყველაფერი. მადლობა ესეთი ხარტად ყველაფერი ესე კარგად ჩამოყალიბა, ძალიან რთულია. მოკლე დროში. და კარგი, ხო, კარგია თუ ამას ჩვენი მაყურებელი
გაითვალისწინებს ამას ყველაფერს და რაც შეეხება ჩვენს კამპანიას და ჩვენს აქციას გავუღიმე და გადაარე. ჩვენ გვინდოდა რომ პოზიტიური კუთხით დაგვენახებინა მსხოლებისთვის, რომელშიც არაფერი ცუდი არ ხდება და კიდევ ერთხელ შეგვეხსენებინა უბრალოდ თავიანთი მოვალეობა, რაც პრინციპში კანონითაც გათვალისწინებულია, როდესაც ხედავ რომ ფეხის მოსიარულე მოუახლო და გზის პირს, სადაც მითუმეტეს არის გადასასვლელი, ზებრა გადასასვლელის გულისხმობა შემთხვევაში ხო უნდა შეაჩერო და გაატარო ის და რატომ გვინდოდა რომ შეგვეხსენებინა? იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ გამოკითხვა მაჩვენა რომ დავიწყებული აქვს ეს მძღოლებს სამწუხაროდ და უმეტესობას გონია რომ იმიტომა ზებრა გადასასვლელი რომ დაინახოს ფეხმოსიარულემ რომ იქ უნდა გადავიდეს და არა იმიტომ რომ ის ვალდებულია რომ გაატაროს. ანუ თითქოს და არაფერი ისეთი ხო, მაგრამ რეალურად აღმოჩნდა რომ ესე ანუ მეთონაც არ მეგონა რომ ესე იყო და მათ შორის მინდა ფეხით მოსიარულეებსაც შევახსენოთ თავისი მოვალეობები. ისინი ჩვეულებრივ საგზაო მონაწილეები არიან საგზაო მოძრაობის და ხშირ შემთხვევაში და თან ერთი პატარა მაგალითი მოვიყვანო, ხშირ შემთხვევაში ხდება ესე რომ ხედავთ ფეხით გადასასვლელს, ანუ ზებრა გადასასვლელს, მაგრამ ცერად მივდივართ, ანუ ესე კუთხურად მივდივართ, დიდი ხანი ხდება ეს, ანუ გასლებით მეტ ხანს მოძრაობს ფეხით მოსიარულე სავალ ნაწილზე, თან ისეთი კუთხე რაც ასე მნიშვნელოვანი შენიშნა სხვადასხვა შორის დაკვირვებული ვარ მე. ხო, რა ხდება, მოვიყვან სხვადასხვა ქალაქების მაგალითს, ამ შემთხვევაში ლონდონის მაგალითი ყველაზე უფრო კარგია, მათ გააკეთეს, ანუ მარტო ჩვენთან არ, ანუ ჩვენ ვარ ცუდები, ეს არასწორია, ჩვენ არ ვარ ცუდები რა, ჩვენ უბრალოდ გვჭირდება ინფრასტრუქტურას შესაბამისად მოწყობილი, ახსრულებას შესაბამისად, ან პოლიცია თუ მოგთხოვს პასუხს ჩვენ ვიქნებით კანონმორჩილები. ღვედის მაგალითი ძალიან კარგი მაგალითია, ერთ დღეს გადაწყდა რომ ესე იქნება და იმის მერე ესეა, ყველა იცავს ამ წელს. ხო, ამ შემთხვევაში რა ხდება ლონდონში, გააკეთეს ჯებირები, ანუ სადაც არის ზებრა გადასასვლელი, ხო, ჯებირი მიყვება გარკვეულ მანძილზე ტროტუარს, გინდა არ გინდა მიგითითებს კი არა და მიყავხარ ზებრას და გაიძულებს, ხო, ანუ ხო გაიძულებს რომ ზებრაზე აღმოჩნდე, ხო, ჩვენ შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს და ასევე რა თქმა უნდა შეიძლება და მე ორი ხმლით ვიბრძვიმისთვის რომ ტროტუარებზე გაკეთდეს სპეციალური ძელაკები რომ ავტომობილებს არ მისცეს საშუალება ავიდეს ტროტუარზე. თუმცა ეს ძალიან ისეთი ხმადაღებული თემაა, თაკუ მე მგონი დამთანხმები პარკირების პრობლემაზე საქართველოში და თბილისში განსაკუთრებით, იმიტომ რომ მარტო ერთი მხრიდან ვერ შევხედავთ პრობლემას რომ თქვათ ტროტუარებზე აჩერებენ მანქანებს. ჩემი აზრით პრობლემაა იზოლებული ხარ უბრალოდ რომ და მეტი გზა არა აქვთ ამ მანქანებს რომ გააჩერონ, იმიტომ რომ სათავიდნენ არ არის არანაირი საზოგადოებრივი ძალიან ცუდი განმარტება, მე გეტყვით რომ ძალიან ცუდი განმარტება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ყოფილა რომ საპატრულო პოლიციასაც ან პოლიციელსაც იგივე განმარტება უთქვა შემთთვის რაქდან საწავიდნენ, როდესაც მე ძალიან ვომობ ესეთ რაღაცეებზე რა თქვა საწავიდნენ, სადაც უნდა ცხოვრებოი აქტიურად, სადაც უნდა იქ წავიდეს, ანუ მე თვითონაც ხო მაქვს ეს პრობლემა ამ ქალაქში ვცხოვრობ, ხო ესეა, როგორი გიქცევით, გეტყვით როგორი გიქცევი რა, ნუ პირველი მივდივარ იქ სადაც იქნებ ვიპო და პოულობ შორს, მაგრამ ფეხით მოვდივარ იმ წერტილამდე სადაც უნდა მივიდე. მეორე მაგალითად გუშინ ჩაწერა ქონდა ერთ-ერთი ეთერის რომ ვიცოდი რომ პარკინგი არ იქნებოდა, ყავს პატარა სკუტერი, ანუ მიუხედავად იმისა რომ ავტომობილი ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ბევრისთვის ალბათ ამ ქვეყანაში, ხო, ყავს სკუტერი და სკუტერით მოძრავ, არაფერი პრობლემა არ, მიუხედავად იმისა რომ სამიშვილი ველოსიპედით შეიძლება მოძრაობა და კიდევ ერთი, ანუ ველოსიპედით სად მოძრაობთ? არ არის ბილიკები? გეტყვით, არ არის აუცილებელი ბილიკები იმისთვის რომ დიდ ქალაქებს ძალიან ბევრ შემოგვითვლის, სადაც არ არის საერთოდ ბილიკები ველოსიპედით, მაგრამ ველოსიპედი მოძრაობს შოულებრივ ტრანსპორტთან ერთად, არაფერი პრობლემა მაშია. მე სხვათაშორის დავდიო თბილისში ველოსიპედით. ხო და გავაგზავნებ საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ცუდ მდგომარეობაშია, ეხლა ცდილობს მერია რომ შემოიყვანოს ახალი ტრანსპორტი და ძალიან კარგია, მე თვითონაც ვიმოგზაური იმ დღეს ჩვენი ახალი ავტობუსებით და მართლა კარგი იყო და ბოლო მაგალითი და ყველაზე კარგი მაგალითი ტაქსი არ ღირს არაფერი ფასი. ანუ იმას ყველას ვისაც ყავს ავტომობილი შეუძლია ტაქსისაც გადაადგეს სამი. აი ამაში ვერ დაგეთახმებით. სამლარზე მეტი და ვერ დაგეთახმებით, იმიტომ რომ ტაქსი ძალიან ძვირი ღირს, ძვირი სიამოვნებაა ტაქსი. არა, მე სხვა მაგალითს ვავო. თუ თქვენ იცით და წინასწარ იცით სად მიდიხართ და იქ პარკირების პრობლემა იქნება და ტროტუარზე გაჩერება მოგიწევს და ასე შემდეგ, ხო, კეთილი ვინებოდ და მივიდეთ ტაქსით იმ კონკრეტულ ადგილზე. ხო, შეიძლება კარგი შენიშნა მაყურებელი ყოველს ხაზზე. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. ჩემი აზრით, თვითონ რა შეა პრობლემა? მე 20 წლის ვარ, ახალგაზრდა მწყალი ვარ და
ჩემი აზრით პრობლემა იმაშია, რომ ზოგადად რაღაც რეგულაციები უნდა შემოგვა სახელმწიფო. ჯერ თვითონ იქედან დავიწყოთ, რომ პრავას როცა იღებენ. Ну, ай, რაღაც ელემენტარულ დონეზე არის გამოცდის ჩაბარება, ხო? ეს ძალიან სწორია, შენიშნავს. Ხო, რა, უბრალოდ პარკინგი, რაღაც ზვიანებზე შეუხვიე, გაუხვიე. აი, ძალიან მინიმალურია. გამოცდა უნდა ხდებოდეს ქალაქში და უნდა აბარებდნენ ხალხს გამოცდის ქალაქში. ეს, რა, ჩემი აზრით აუცილებელია, იმიტომ რომ ზოგადად არ გვაქვს, აი, არანაირი კულტურა არ გვაქვს იმის, რომ დავითვლოთ წესები და საერთოდ არ ვართ კანონმორჩილი ხალხი. ჩემი აზრით ეს ძალიან თქვენ როგორი ქცევით ხოლმე, როდესაც ადგილს ვერ პოულობთ, თქვენ თვითონ როგორი ქცევით, ანუ სადაც ერებთ მანქანას, აღარ გულახდება. სადაც მომიხერ ხდება, იქვე ჩერებ ხოლმე მართლა და ხშირად ის პრობლემას მიქმნის ეს, იმიტომ რომ სადაც მივდივარ, ერთ ადგილას არის და მანქანა მიყენია სადღაც, რა ვიცი, მოშორებით რამდენიმე მეტრში და რაღაც საშინელება ხდება მართლა ქალაქში და სახელმწიფო თუ არის და რაღაც რეგულაცია უნდა შემოიღოს. დიდი მადლობა. ავე მეორეს რომ პრავას აძლევენ მარტივად, ესე არ შეიძლება. გეთანხმებით, ძალიან დიდი მადლობა, მიღებულია საერთოდ. საინტერესო იყო, მე მგონი ნამდვილად საჭიროა ქალაქის პრაქტიკა. ხო, მართვის მოგონებაზე მეჯობია არ შემეკითხოთ, იმიტომ რომ უკვე ძალიან ბევრი წელია, რაც იმას რომ ესეთი მარცხოვწობის ესე გაცემა არ შეიძლება, ანუ რაც არის ჩვენთან ახლა გამოსვლის შემთხვევაში, ეს არის ის რითიც უნდა დაიწყოს სწავლა. ანუ იწყებს სწავლას, ის რომ ეს ელემენტარული გააკეთო და ამის შემდეგ უნდა გახვიდე ქალაქში. პირველეს ისიქარეთ ნელა გადავადგილდეთ და მე უცებ გაგვიშვა ან სასაკლაოზე, მოდი ესე ვიტყვი, ეს არასწორია. და ტროტუარებს მინდა დაუბრუნდეთ, ჩვენ პრინციპში ყავს სტუმარი, ვისაც ალბათ ყველაზე უფრო საჭიროა კარგი ტროტუარი და ანუ ტროტუარზე ადაპტირებული. ხო, ტროტუარზე დაყენებული ავტომანქანა, რომელიც უქმნის პრობლემას და ვერ მოძრაობს ტროტუარზე, არის კატასტროფა. მე მერიას მინდა კიდევ ერთი უთხოვო, კიდევ ერთხელ მერიას, ამაზე მუშაობენ, ვიცი, და საკმაოდ აქტიურადაც, მაგრამ მაინც, რომ ქალაქის ცენტრალურ ბნებში, იქ სადაც უკვე ვერაფერს ვერ შეუცვლით, ანუ არ უნდა მიესათ ნებართვა, რომ აშენებული იყო ამხრა კორპუსები, იმიტომ რომ ამ კორპუსებს მოყვება იმდენივე ავტომობილი და უკვე სივრცე აღარ არის, მაგრამ რადგან უკვე ესეა, მაშინ მერიამ, ანუ ჩემი თემა არის ეს, შეიძინოს რაღაც სივრცეები, გააკეთოს პარკინგები და შემდეგ საპატრულო პოლიციას მოთხოვს აღსრულება, რომ ტროტუარზე არ ჩერდებოდნენ ავტომობილები, არამედ ჩერდებოდნენ ამ პარკინგებზე. ეს შეიძლება, რა თქმა უნდა, კომერციულ სტრუქტურებსაც გადასცენ შემდეგ მოხმარებისთვის. ქავთათიათი, საინტერესოა თქვენი აზრი, აი კონკრეტულად რა უნდა გაკეთდეს ამ ისთვის, რომ ფეხით მოსიარულეების გადაადგილება იყოს უსაფრთხო. რადგან თქვენ თავად ხართ ავტოსადგურის შემთხვევის შედეგად დაზარალებული და თქვენ როგორ უყურებთ, რას ფიქრობთ? პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და ეს თემა უკვე რო აგორდა ისევ ახლიდან ძალიან მომწონს და მისასალმებელია და რა თქმა უნდა უფრო მეტად უფრო წითელი შუქნიშანი უნდა ჩაურთოთ ამას ალბათ. მე თვითონ ახლა ავტო ავარიის შედეგად ვარ ეტლის მოსარგებლე, მაგრამ მე არავინ არ დამჯახებია და არც მე არ დავჯახები, ორ სხვა შემთხვევა იყო. მაგრამ პირველი ეტაპი კარგად აღნიშნეთ, რომ ტროტუარები უნდა იყოს ადაპტირებული ეტლით მოსარგებლეებისთვის და ამ ადაპტირებული ტროტუარებით მარტო ჩვენ არ ვსარგებლობთ, ამით სარგებლობენ ის დედები, ვისაც ბავშვები გადაყავთ, ხო, ეტლები და ასე შემდეგ. მე თვითონ ვიყავი იმის მსხვერპლი, რომ გამოვდიოდი სადარბაზოდან, რომელშიც თავისუფლად შევედი და დამხვდა მანქანა გაჩერებული, გამოიძახენ უპატრული, რაღაცა იქ მოხდა მთელი ამბები და მობილიზება, რომ მოსულიყო ეს ადამიანი და ეს მანქანა გაიწედა. უბრალოდ ვერც წარმოვიდგენდი, რომ ამ შენობას შეძლებოდა და ეტლით მოსარგებლე შესულიყო. და ხა ამას არ ვიცი რა წარმოდგენა უნდა. ძირითადად მერიას კი აქვს აღებული ეს მიმართულება, რომ გახადოს ადაპტირებული ვითომ ეს ტროტუარები, მაგრამ თვითონ ეს ადაპტირებაც არასწორად ხდება და გარემოს კეთილმოწყობას ეხება ეს თუ აი, რო დავაკონკრეტოთ, ანუ რას გულისხმობთ? ანუ არის მომენტი, როცა ბორდიური არის 10 სანტიმეტრიანი, ან ცოტა მეტი და ამას ჭრიან ვითომ და ჩასასვლელია და მერიასასვლელია, მაგრამ ეს არ არის გაკეთებული ის გზა, რომელიც ჩემთვისაც გამოსადეგია, ჩემთვის არის კარგი. შეიძლება დედა რომელსაც შვილი გადაყავს ეტლის ადვილია, მაგრამ ჩემთვის არ არის, იმიტომ რომ საქ თვითონ თბილისის რელიეფი არ გვაძლევს იმის ფუფუნებას, რაც არის დაუშვათ ევროპაში, რომ იყოს ყველაფერი ერთ დონეზე. მე მაგალითად დუბაის მაგალითზე ვიყავი აღფრთოვანებული, რომ ტროტუარსა და ტროტუარ შორის, სადაც ფეხით მოსიარულის გადასასვლელი იყო შემაღლებული ოდნავ და არ გიწევდა იმის მართვა, რომ ეტლი უნდა იყოს ძალიან კარგად, რომ იმ აღმართზე ახვიდე და ჩახვიდე. მერიასთან მქონდა, რა თქმა უნდა, ხა მერთან არსებული შეშემოპირების საბჭოს წევრი ვარ. და ქონდა ამასთან დაკავშირებით საუბარი, მაგრამ პასუხი მივიღა ისეთი, რომ ძალიან ძვირიჯდება
მიწის ქვეშა გადასასვლელების მოწყობა ჩვენთვის 9 მილიონამდე თითქმის და ამიტომ ეს არის 2017 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული და ნელ-ნელა დაიწყებენ. მე მიწევს მაგალითად რუსთაველზე მიწევს პირდაპირ გადასვლა ქუჩაში, რაც ყველაზე ძალიან არ მიყვარს, იმიტომ რომ უქმნის საფრთხეს მძღოლსაც და ჩემ თავსაც. იმიტომ რომ შეიძლება ორ მამაკანამ დამიტმოს წეგან თქვენც აღნიშნეთ, რომ მე ვუთმობ აუცილებლად იქაც სადაც არ არის, მაგრამ მე მგონია რომ არასწორია იქ და უთმო ფეხით მოსიარულე სადაც არ არის. ამ ეტაპზე ჩვენ გამოუვალი მდგომარეობა გვაქვს და არის მომენტი, როცა პატრული თვითონ აჩერებს მოძრაობას და იმ შემთხვევაში გადავდივართ უსაფრთხოდ. იქ უბრალოდ საქართველოში არ გვაქვს ერთმანეთის მიმართ კარგი დამოკიდებულების კულტურა. არ ვცემთ არც მძღოლი ფეხით მოსიარულეს და არც პირიქით. ვისაც ად უნდა იქ გადასვლა. კი ბატონო, როგორ შეიძლება დიღომში მეტნაკლებად ჩქაროსნულია ცენტრალურ გზასთან შედარებით, ხო? რუსთაველთან შედარებით და იქ შეიძლება ბავშვით გადახვიდე. დაუშვებელია, მაგრამ გადადიხარ, იმიტომ რომ გამოსავალი არ არის. არა, უბრალოდ იმ რაღაცა ხიძზე გადასვლა არ გვინდა. კი ბატონო, მაღალია, მაგრამ შენთვის უსაფრთხოა და ჩემთვისაც უსაფრთხოა, იმიტომ რომ არ არის პატარა საქმე, ვიღაცას დაარტყა და თუმცა ეს ხიდები და ვთქვათ არ არის ჩვენთვის მორგებული. კი ბატონო, არც იყო გათვალისწინებული. ეს არც იყო გათვალისწინებული შეშემოპირებზე, იქ უბრალოდ მერე დააკრეს ის ორი ცალი რაღაცა. იცით, იგივე ხიდები არის თურქეთში, ზუსტად იდენტური არის, მე თვითონ მისარგებლია, მაგრამ აქვს ეტლით მოსარგებლებისთვის და ბავშვებისთვის ლიფტები. მაგრამ დარწმუნებული ვარ საქართველოში, რომ გაეთვალის უბრალოდ ვეღარ მიამაგრეს, იმიტომ რომ არ არის გათვლილი სიმყარე, ლიფტს ვერ გაუძლებს. მაგრამ რომც გაეკეთებინათ ლიფტები, დარწმუნებული ვარ საზოგადოება ბოდიში თან გამოთქმაზე იკატავებდა ამ ლიფტის ზუსტად ვიცი. ანუ სხვა გამოიყენებდა. კი ბატონო, იმიტომ რომ საზოგადოებაში ცნობიერება არის ძალიან დაბალი, ერთმანეთს რო ცეთ პატივი იმის მიმართ. ეს რო შენ არ გეკუთვნის, არ უნდა გამოიყენო, ხო? ესევე არის ზებრა, სადაც ხატია. მე რო იქ ფეხს დავდგავ, იქ უნდა გაჩერდეს მოძრაობა. არა აქ მნიშვნელობა იქ შუქნიშანი არის თუ არ არის. მაგრამ აქ ეხა ფეხბურთელები იყვნენ ჩამოსულები, რომ არ მახსოვს რომელი ქვეყნის, ჭანტურიას ქუჩაზე არის იქ გადასასვლელი და დადგნენ. ელოდებიანო დაუთმოს, რას დაუთმოს ავტობუსმა, კიდე რამ გადაუარა და ბოლოს ჩაკიდეს ერთმანეთს ხელი 11 ადამიანმა და ესე გადავიდნენ უკვე, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ იყო, მანქანა ნახევარ ზებრეზე რო დგას და რო გაგატარებს, თავი უნდა დაუკრა ისე, რომ აი სოფლიო მნიშვნელობის მადლობა უნდა უთხრა. და ამას ითხოვენ კიდევაც. ეხა დღეს ჩემ მეგობარს ველაპარაკებოდი და მითხა რომ არაო კიო მე კი უთმობო ზებრაზეო, მაგრამო ვერ ვიტანო ნელა რო გადადიანო, რატო უნდა გადაირბინოს, მე მითხარი იმისია ეს გზა და უთმე გადავა და გააგრძელე გზა. დეთახმებით ურთიერთდამოკიდებულებით 2:42:52 ჩვენ პატარა სარეკლამო წრაზე გავალოთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. სისილონში სეცხი 500 ლარამდე უპროცენტოდ, ხოლო არსებული კლიენტებისთვის 1500 ლარამდე გაზრდილი ლიმიტი, როცა ფული გჭირდება. სისილონში საახალწლო შეთავაზება GP ცენტრისგან. შეიძინეთ სრული კომპლექტაციის Jeep კომპასი საუკეთესო ფასად 17900 ევროთ. პირველადი 10%-იანი შენატანით და 0%-იანი განვადებით. GP ნომერ პირველი ყველგან მავალი. დაგვიკავშირდით 2-307-307. მზიანი ზეითუნის მცენარეული ზეთი, ახალი კვერცხი, ლიმონის წვენი. მხოლოდ ეს ნატურალური პროდუქტები ქმნიან მაიონეზ Mr. Rico's დახვეწილ გემოს. მაიონეზი Mr. Rico. აირჩიე საუკეთესო. გინეკოლოგიური ენდოკრინოლოგია, ქალისა და მამაკაცის უნაყოფობის მკურნალობა, ინვიტრო განაყოფიერება, ზურაბ საბახტარაშვილის რეპროდუქციული კლინიკა, პროფესიონალიზმი, პატიოსნება საკუთარი და პაციენტის პიროვნების პატივისცემა. 2:51:98. მაგთის ბალის და ბანის აბონენტებმა შეიძინეთ მეტი ინტერნეტი ნაკლებ ფასად და იყავით მთელი თვე ონლაინ. ინტერნეტ პაკეტის დაუხარჯავი მეგაბაიტები გენახებათ და ახალ პაკეტს ემატება. სასურველი ინტერნეტ პაკეტის შესაძენად დაგრიფეთ ფიპკი 100 დიეზი ოკეი ან ისარგებლეთ პორტალით MyMagti. დისმიჩელი ახალი სიტყვა დერმატოლოგიაში, უნიკალური თვისებების მქონე კრემი თქვენი ლამაზი კანისთვის, ანტიმიკრობული მოქმედების, მათეთრებელი და ამქერცლავი. გამოიყენება კანის პიგმენტაციის, ორსულობის პერიოდის, ქლოაზმა, მელაზმის, ლენტიგო, ჭორფლის ეფექტურად მოსაცილებლად. ტესტირებულია დერმატოლოგების მიერ. ყოველ სამშაბათს თქვენი დრო, თქვენი ჯანმრთელობისთვის. მიიღეთ ექიმის რჩევები, გაიცანეთ სამედიცინო სიახლეებს, დასვით კითხვები და მოისმინეთ პასუხები. ვიზუმოთ ჩვენს ჯანმრთელობაზე. ყოველ
სამშაბათს კლინიკა გადაცემაში თქვენი დრო. Рубрикის ქალი და ჯანმრთელობა სპონსორია დისმიჩელი უნიკალური კრემი თქვენი ლამაზი კანისთვის. Рубрикას ქალი და ჯანმრთელობა წარმოგიდგენ ზურაბ საბახტარაშვილის რეპროდუქციული კლინიკა პროფესიონალიზმი პატიოსნება საკუთარი და პაციენტის პიროვნების პატივისცემა. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და საუბრობთ ქვეითიდან ძოლთა უფლებებზე და თინათინ შენ და მოგმართო კითხვით, რამდენად საკმარისია ზებრების რაოდენობა იგივე დედაქალაქში? კი ბატონო, პირველ რიგში მინდა გამოვეხმაურო, აი სანამ ტრაზე გავიდოდით, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე შევჩერდით და შემდეგ კი პასუხობ შე კითხვაზე, ხო? ჩვენ საუბრობდით ქალაქზე მიწის ზე და მიწის ქვეშა გადასასვლელებზე და რამდენად ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის, ხო? თანამედროვე ქალაქები საერთოდ კარგი ქალაქები იზომება იმით, თუ რამდენად პასუხობს ეს ყველაზე მოწყვლადი ჯგუფების მოთხოვნილებებს. ანუ თუ ქალაქი კარგი არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირისთვის, ბავშვისთვის, მოხუცისთვის, ან სხვა რაიმე განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანისთვის, ის არის კარგი ყველასთვის. მიწის ქვეშა და მიწის ზედა გადასასვლელები, მიწის ქვეშა გადასასვლელები მოიაზრება საერთოდ როგორც საბჭოთა გადმონაშთი, რომელსაც ახალ ქალაქ ეგმარებაში ძალიან ცოტა ქალაქი თუ იყენებს და აშენებს სპეციალურად მიწის ქვეშა გადასასვლელებს, ერთია როდესაც ეს წარსულიდან შემორჩენილი ვთქვა მემკვიდრეობა არის. რაც შეეხება მიწის ზედა გადასასვლელებს, ძირითადად ესეთი ტიპის კონსტრუქციები, რომელსაც ჩვენ თბილისის მერიის წინ ხედავთ, ხო, და თბილისის მერიას უნდა ითქვას, რომ ალბათ ასობით ათასობით ადამიანი აკითხავს ყოველდღე. ერთადერთი გადასასვლელი, რომელიც იქ არის, ძალიან კარგი ვიდეო გავრცელა დღეს სხვათაშორის საერთაშორისო გამჭვირვალობა მამასთან დაკავშირებით, დედა ბავშვის ეტრით ცდილობს, რომ მივიდეს რაღაცნაირად თბილისის მერესთან. ერთადერთი მას შეუძლია გამოიყენოს ეს მიწის ზედა გადასასვლელი, რომელიც თავისი არსით განკუთვნილი არის იმ ადგილებისთვის, სადაც პრიორიტეტი არის მაღალი სიჩქარე და არაფეხით მოსიარულების გადაადგილება, ანუ ქალაქის გარეუბნებისთვის, მაგისტრალებისთვის და ასე შემდეგ. ქალაქის ცენტრში, სადაც პრიორიტეტი უნდა იყოს ფეხით სიარული, სადაც ჩვენ აღარ უნდა ჩავგზავნოთ ადამიანები ან მიწის ქვეშ, ან ჰაერში, მით უმეტეს ისეთ გადასასვლელებზე, რომლებიც არ არის ადაპტირებული არც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირისთვის, ნებისმიერი ადამიანის მაგალითად ტვირთს ატარებს ქუჩას, ფიზიკურად შეუძლებელი არის მათი გამოყენება, ჩვენ ვერ გავამტყუნებთ იმ ფეხით მოსიარულებს, რომლებიც იქ არჩევენ, რომ გადაირბინონ, ან თუნდაც ეტლით მოსარგებლებს, რომლებიც იქ სამწუხაროდ საკუთარ სიცოცხლეს საფრთხეში აგდებენ და პირდაპირ გადადიან. ეს არის არასწორი დიზაინი და შესაბამისად ადამიანს პასუხობს ამას. რა თქმა უნდა, მე მოუწოდებ ყველას, რომ პირველ რიგში თავისი ცოცხლის გაუფრთხილდეს, მიზანმიმართულად არ დაარღვიოს არც კანონი და გამოიყენოს მაქსიმალურად ყველაზე უსაფრთხო გადასასვლელი, მაგრამ ქალაქში ნამდვილად არ არის საკმარისი ზებრა გადასასვლელები და ის არჩევანი, რომელიც გვაქვს ჩვენ ზებრა გადასასვლელის ნაცვლად, არც ისე უსაფრთხო არის ფეხით მოსიარულისთვის. მე ჩავერთვები და გეტყვით როგორ არის მერიას რაც შეეხება, ანუ მერიის წინ გადასასვლელის ამაში არ შემიძლია რომ არ დაგეთახმოთ, იმიტომ რომ იქ არის იმის საშუალება რომ იყოს ზებრა გადასასვლელი და შუქნიშანი, რაც უფრო პრაქტიკული იქნება და გასილებით უფრო პრაქტიკული ვიდრე ის რაც არის. ის კონსტრუქციები რაც არის აგებული, მოდი ესე ვთქვათ, მიფუჩეშებული კონსტრუქციებია, უცებ გაკეთებული, ანუ ვიღაცამ საქმე გააკეთა თავის დროზე, ვითომ საქმე გააკეთა და დაგეს ეს კონსტრუქციები. ესეთი კონსტრუქციები უნდა იყოს უფრო ჩქაროსნულ სივრცეებში, როგორც თქვენ ახსენეთ, მაგრამ არის ერთი მაგრამ. ჩვენ გვინდა, არ გვინდა, ჩვენ თონაც ვართ საბჭოური გადმონაშთიდან წამოსული ქალაქი, ანუ ჩვენი ქალაქი მაშინ განვითარდა, როცა საბჭოეთი იყო. შესაბამისად გვინდა, არ გვინდა, მოუყევით ამ ასე ვქვია დინებაში და ამ გაუგებრობაში, სადაც გვინდა არ გვინდა უნდა გავაკეთოთ იგივე ან ქვემოთ ან ზემოთ გადასასვლელები და გაკეთდა კიდევაც ესე მაგალითს ვიტყვი, თუ არ არის სექტორები, ანუ ჩვენი ქალაქი არ არის სექტორებად აწყობილი ქალაქი, თუ არ არის სექტორები, სადაც დინება, ანუ გაჩერდა დაიძრა, ნიუ-იორკის მაგალითს შემიძლია მოიყვანოთ და მილიონჯერ გვინახავს ალბათ ფილმებში, როგორ არის ის მოწყობილი, ყოველი შემდეგ ქუჩაზე არის შუქნიშანი და ეს ნაცვეთ მიდის ნაკადი ავტომობილების, არ იჭედება, იმიტომ რომ ნაცვეთ მიდის და არის ზებრა გადასასვლელი. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში აი მაგალითად რუსთაველი ალბათ, ხო? რუსთაველს კვეთა პროფესიული კუთხით ვიხედავ ამას, ანუ კვეთა აქვს მაგალითად ჭავჭავაძის ქუჩაზე, ანუ აღმართიანი კვეთა აქვს და გაცილებით პატარა ქუჩები. ანუ ჩვენ რომ გავაკეთოთ იქ ზებრა გადასვლა, უშუქნიშნოდ გამორიცხული, იმიტომ რომ რამოდენიმე ზოლია, ანუ პირველ ზოლში შენელებული ავტომობილის შემთხვევაში მესამე ზოლზე ჩქარამოვალი ავტომობილი ვერ დაინახავს, უბრალოდ იქ ფეხით მოსიარულე გადმოდის, თუ რა მიზნით შენელდა ეს ავტომობილი, რაც
უფრო გამძაფრებს. ანუ რისკის შემთხვევაა უფრო მეტად. რისკს უფრო მოუმატებს, ამიტომ რიგ შემთხვევებში არ გამოვა ფიზიკურად, ისევ იმიტომ რომ საბჭოური და საბჭოური გადმონაშთი ვართ მომდევნო დღეს. და რაც უფრო წინ გავიხედავით, რაც უფრო წარსულს ნაკლებად შევხედავთ და თანამედროვე ქვეყნების გამოცდილებას, ფიქრობ მით უფრო კარგი იქნება, იმიტომ რომ არც ერთი თანამედროვე ქალაქი ჩვენ არ შეგხვდება, რომლის ცენტრშიც 4 კილომეტრიან მონაკვეთზე ზებრა გადასასვლელი არ არის, იმიტომ რომ ადამიანი არის მთავარი ფასეულობა ქალაქებში დღესდღეობით და აქედან გამომდინარე ადამიანი საჭიროებიდან გამომდინარე იგეგმება ქალაქი. ჩვენ ძალიან ხშირად ვეკამათებით ერთმანეთს და განომაც ძალიან საინტერესო რაღაც თქვა, რომ ეს ადგავაჩერო მანქანას არის არგუმენტი, რომელსაც ყველაზე ხშირად ვისმენთ, ხო? ჩვენ ეს სამწუხაროდ ძალიან არასწორი ხედვა არის, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს დიალოგი, რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვართ ძალიან საინტერესო პერიოდში. ჩვენ როგორც საზოგადოება უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, როგორი ქალაქი გვინდა. გვინდა ჩვენ ქალაქი, სადაც ბავშვები მუდმივ საფრთხეში იქნებიან ტროტუარზე, თქვენ გინდათ ესეთი ქალაქი განა, როდესაც სკოლიდან გამოვა თქვენი შვილი მაგალითად და უკნიდან ნებისმიერ მომენტში მას შეიძლება უპიპინებდეს მანქანა, რა თქმა უნდა. აი ეს არის ის გადაწყვეტილება, რომელიც საზოგადოების თითოეულმა წევრმა უნდა მიიღოს და შესაბამისად მოიქცეს, იმიტომ რომ თუ ჩვენ ერთ შემთხვევაში ვაჩერებთ ტროტუარზე, უნდა მივხვდეს, რომ ჩვენ ვართ ამ პრობლემის მონაწილე და ამ პრობლემის ნაწილი. ჩვენ უნდა შევცვალოთ ჩვენი დამოკიდებულება, გავიგოთ მეტი ზოგადად ქალაქ გეგმარებაზე, იმიტომ რომ ეს არის კონცეფცია, რომელიც ზოგადად ბოლო 90-იანი წლებიდან მოყოლებული საერთოდ აღარ ყოფილა ესეთი განხილვის საკითხი და ეხლა უკვე ჩიხში როდესაც შევედით, რადგანაც არ გქონია არც ქალაქის გეგმა, არც კარგი აღსრულება, არც ასე ვთქვათ, ჩვენი მომავლის დაგეგმვისთვის დრო არ გქონდა და ძალიან მძიმე პერიოდი გამოვიარეთ. ეხლა ჩვენ მივადით ჩიხში, სადაც დაიწყო ეს დიალოგი და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოების თითოეული წარმომადგენელი ჩაებას გახდეს ინფორმირებული და მონაწილეობა მიიღოს ამ პრობლემების გადაჭრაში. საერთოდ დრო იწურება და რაღაც ის რო შევაჯამოთ, ინტერეს ფიქრობ რა უნდა გაკეთდეს პირველ რიგში სახელმწიფოს მხრიდან ამ ეტაპზე იმისთვის, რომ ქვეითა უფლებები იყოს დაცული და ასე რომ ცხოვრების. აუცილებელია პირველ რიგში საზოგადოების ცნობიერებაზე იმუშაოს თვითონ სახელმწიფომ და მერიამაც, რა თქმა უნდა, თვითონ თქვენი ჩართულობით, ტელევიზიების ჩართულობით აუცილებელი არის, რომ არ დავარღვიოთ არც ფეხით მოსერლომ და არც მძღოლმა. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემი გადმოსახედიდან. მაგალითად, თუ კარგი იქნება, თუ კანონში გაჩნდება ჩანაწერი, რომ იქ სადაც ფეხით მოსიარულის გადასასვლელი არ არის და გადავა დაჯარიმდეს, ოღონდ არ იყოს 3 ლარი ჯარიმა, იმიტომ რომ და იყოს უფრო მეტი ქართულ ადამიანს, თუ ჯიბეში ხელი არ ჩაუყავი საკმაოდ ეს მაშინა არ შეწყვიტავს ამ დარღვევას. ყველაზე ისეთი ნათელი მომენტია. და იგივე, ნუ რა თქმა უნდა, მძღოლებსაც უნდა მოეთხოვოს და მინა გამოвихმაურო აქვე. იმ ლურჯი ავტობუსებით, რომელთაც თქვენ იმგზავრეთ, მართალია შემოიყვანა მერია, მართალია რომ იზრუნა თლიან საზოგადოებაზე, შეშემოპირების გათვალისწინებით, მაგრამ საზოგადოება არ ზრუნავს იმაზე, რომ ჩვენც შეგვეძლოს ამ ავტობუსით გადაადგილება. ჩემ მეგობარს, მერაბს არაერთხელ შეექმნა ამაზე პრობლემა, არაუშვეს ფიზიკურად, იმიტომ რომ გადაჭედილია თვითონ ეს ავტობუსი და არ ითვალისწინებენ ამას არც ერთ ქვეყანაში არაკეთებს არც ერთ საზოგადოება. ა ყოველთვის არის ცარიელი ეს ადგილი და უნდა იყოს ცარიელი. ეს ავტობუსი გათვალისწინებულია 93 ადამიანზე და მე თვითონ შემხედრია, რომ 193 ადამიანია შიგნით. და მე მინდა მოუწოდო თვითონ თლიანად საზოგადოებას, რომ უდავარღოთ მოძრაობის წესებს და ერთმანეთს ვთქვათ პატივი, რა თუ თავარია, იმიტომ რომ დღესდღეობით ეს ყველაფერი დაკარგულია და პატარებსაც ვასწავლოთ, რომ გაიზარდონ. და მოძრაობის წესები მე თვითონ ვისწავლე სკოლაში, მესამე მეოთხე კლასში ეს იყო მაშინ ჩადებული და კარგი იქნება თუ დაბრუნდება. ძალიან დიდი მადლობა გააცნეთ სტუმრობისთვის. გავაღამოთ, გავიღიმოთ და გავატაროთ ერთმანეთი. რა თქმა უნდა, პატივი ვცეთ ერთმანეთის უფლებებს და რაღაცნაირად შევქმნათ უფრო ისეთი ჰარმონიული გარემო, სადაც ყველაფერი იქნება და უსაფრთხო, რაც თავარია. თაკო ტოგონიძე და კანდომელი თაური მუშაობდნენ დღეს თქვენთვის. მე დაგიბრუნდებით ერთ კვირაში, თაკოს შეხვდებით. კი, ვემშვიდობები ხვალამდე ჩვენს. ხოლო ხვალამდე დაგემშვიდობებათ და დროებით.